Sami sitqi daakhasiate wishlist. O, rogorc brendi albat, kho? Rogorc brendi. Ertkuleba. Kharisxi da tavdadeba. Ra asakis aris kompaniya. Merve tselshia. Randomi tslis aris brendi, anu sheknidan ra dro dasjirda kompaniyas rom brendat kceuliqo. 3. Wishlist vin kitkva da esmi shentvis tu ra? Რა თქმა უნდა, ვინ? შვილივითა. ამ სიტყვებზე რა ბრენდი გაგახსენდება? ჰარმონია. ო, საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ არც ერთი ბრენდი არ არის ჰარმონია ჩემთვის. ყველა არის სიგიჟე, თავგადასავლები და ძალიან ბევრი შრომა. რა ზეცართავ სახელზე უნდა გაახსენდეთ ადამიანებს ვიშლისტ? როგორი? ზრუნველი. შენი მთავარი სამი სურვილი სია, როგორ გამოიყურება, რისგან შედგება? ო, ძალიან, ესე ძალიან რთული შეკითხვაა. შენი ვიშლისტი. ჩემი ვიშლისტი, ხო? სტაბილურობა ძალიან მნიშვნელოვანია. სტაბილურობა აუცილებლად. თუმცა ამ სტაბილურობასთან ერთად ზრდა, ცოტა შეიძლება ვიღაცას ეგონოს, რომ არ არის ერთმანეთთან ახლოს ზრდა და სტაბილურობა, მაგრამ ნამდვილად შესაძლებელია სტაბილური იყო და პარალელურად გაიზარდო კიდევაც და უამრავი კმაყოფილი მომხმარებელი, მაგრამ ეს ერთი სიტყვა არ არის. Ну, ჩემთვის თავარი ეგ არის ამ ეტაპზე რა. სუპერძალებიდან რომელიც ვიცით? შენ რომელი გექნებოდა? ტელეპორტაციის უნარი უბრალოდ. ახსენი და ახასიათე მწვანე ფერი ისე, რომ არც ერთი ფერი გამოიყენო. ბანე. სიმშვიდე, კომფორტი, ჰარმონია. რომელია ყველაზე კრეატიული კერძი ქართულ სამზარეულოში? კრეატიული. კრეატიული აჯაბ სანტალი ალბათ. თორე ძალიან ბევრ გემოს აერთიანებს და ბევრი ინგრედიენტს და საბოლოოდ კარგი შედეგი მიიღება. 3000 ლარიანი ინვესტიციით რომ იწყებდი ბიზნესს. გულწრფელად გჯეროდა რომ ქართულ ამაზონს დაგიძახებდნენ 6-7 წელიწადში? კი, 100%-ით. ერთი წამითაც არ შემპარვია ეჭვი. რომ შემპარვოდა იმ მომენტშივე დავყლედი ალბათ ფარხმალს. სალამ, შენ მითხარი რომ დასაწყისშივე გჯეროდა ამ ინვესტიციის, რომ 6-7 წელიწადში ქართულ ამაზონს დაგიძახებდნენ. ამის საფუძველს რა გაძლევდა? ხო, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მჯეროდა, ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ რაღაცა მიზნის და გეგმის თავად არ დაიჯერე, აი 100%-ით და ყველანაირად არ წარმოიდგინე, როგორი იქნება ეს შენი მომავალი და შენი რეალობა, არ არსებობს შანსი, არ არსებობს, რომ რაიმეს მიაღწიო. საფუძველს მაძლევდა ჩემი და იმ გუნდის, ვინც გარშემო მყავდა, მიზან დასახულობა. то ისე გავიზარდე ზოგადად ოჯახში დავიწყეთ და ნუ მეუღლე და მერე ნელ-ნელა შემოგვიერთდნენ. ისე გავიზარდეთ რომ ჩვენთვის სიტყვა არა ან ვერ არ არსებობდა, ანუ დედაჩემი სულ ამას მასწავლიდა რომ თუ ვიღაცა სხვამ შეძლო, შენც უნდა შეძლო, იმიტომ რომ ადამიანი ისე არის მოწყობილი რომ აქვს ამის რესურსი ფიზიკურიც, გონებრივიც და ასე შემდეგ და გამომდინარე აქედან რომ აი ეს სიტყვა რო საერთოდ ამოღებული ჰქონდა ლექსიკონიდან, ეს გვაძლევდა იმის საფუძველს რომ რადგან ჩვენთვის ეს სიტყვა არ არსებობდა, შესაბამისად რაღაცის ვერ მიღწევა ჩვენთვის იყო დაუშვებელი თუ რაღაც დავისახეთ მისნად, ვიცოდით რომ აუცილებლად მივაღწევდით აი ამ მიზანდასახულობით, სიჯიუტით, შრომით და პასუხისმგებლობის ძალიან დიდი გრძნობით. პირველი ასოციაცია, რომელიც მე მიჩნდება, როდესაც ლოგოს უყურებ, არის საბავშვო ეტლი. მიუხედავად იმისა, რომ ვიშლისტი 50000-ზე მე დასახელების პროდუქტს ყიდის, ანუ მე მაქვს არასწორი ასოციაცია თუ ამ ეტლში რაღაც დევს. აი, ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, შეხედულება თქვენი მხრიდან, იმიტომ რომ თავიდან ეს იყო საშოპინგო კალათა, შოპინგ ბასკეტის ასე ვთქვათ, იდეით გაკეთდა ეს ბორბლები W-ზე. ხო და ნუ ძალიან კარგია, მე ძალიან მიხარია, რომ ეს ეტლთანაც ასოცირდება უკვე დღეს. თუ მიმართებით, ეტლთან ასოცირდება. ხალათ გავს. გათვლა არისო, ეგ გათვლა იყო შოპინგ ბასკეტი და ან თავიდან ლოგოს ასე ვთქვათ, გრაფიკული ის რო გქონდა, ეს შოპინგ ბასკეტივით ვარდებოდა და W დიქცეოდა მე. რა არის ბრენდი? ზოგადად. შენი აზრით. ო.
ძალიან მე ყველაზე მეტად მოდი ხა ცოტა თეორიაში რომ გადავიდეთ, ძალიან მიყვარს თომას გედის ბრენდინგი. ეს არის ყოველთვის ჩემი ამოსავალი წერტილი, 4 განზომილებიანი ბრენდინგი და ყოველთვის ჩემთანაც მარკეტინგში ვინც მოდის, პირველი ამას ვასწავლი, იმიტომ რომ ბრენდს აქვს 4 განზომილება: მორალური, მენტალური, სოციალური და პრაგმატული. Da, tavari, rătăi, ramdeni mesi tu ești tava, hașia tot ha, brandi aris, produs să da, muncăre pe șoris, moraluri ca ușire. Anu, cu era da, iri, cu atât pragmatul îmi chiar era perie, să aris, meras, grznob. Produsau cu atât amatui im companie, zeu sau urbanu, grznobebia brandi, auzi le pot grznobebia, dar am pragmatul obat.